შვილი ხარ კათოლი ერის როცა შორს ადღაც ოჯახი გერის მაშინ არ ფიქრობ სიკვდილის შიშზე უცხომიცაზე მეტი ხარისკზე მოგესალმებით მეგობრებო დღეს გვყავს როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო სტუმარი ქალბატონი ნათელა ხაჭავა როგორ ძანდებით კარგად თავად როგორ გიკითხოთ მოგესალმებით ბატონო დიდი მადლობა დღეს ჩაწერის დღეა 6 მაისი და გიორგობა გილოცავთ გილოცავთ ბრავას დაესწარით თქვენც ასე არ ვიცი როდის დაიდება მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხომ მოგილოცეთ ჩვენ ვარი მოვიხარეთ წინდა გიორგის ძალა და მადლი სრულიად საქართველოს და ყველა ემიგრანტს მალე დაუბრუნებული ყავით ჩვენ სამყაროს ამინ ამინ სანამ დავიწყებთ გადაცემა საოცრად გამოიწერეთ არხი დაალაიქეთ ვიდეო და დააკომენტარეთ რომ სტიმული მქონდეს რომ არ გავჩერდეთ და ვაკეთო საინტერესო გადაცემები. როდის დაიწყო თქვენი ემიგრანტობა? ჩემი ემიგრანტობა დაიწყო 2008 წელს ჩამოვედი საბერძნეთში მეუღლე გარდამეცვალა და არ იყო მეტი გზა უნდა წამოსულიყავ. დინა გამყიდე და ოჯახს ბევრი რამ ჭირდებოდა და ჩემ თავზე ავიღე ვალდებულება ოჯახის და ჩამოვედი 2008-ში. ეს ომამდე იყო თუ ამის მერე ჩამოვედი? ომის მერე ნოემბრის თვის დასაწყისი იყო. ჩამოვედი 2-3 წლით, მაგრამ 15 წელია უკვე აქავარ და მეუბნებიან ბავშვები დაბრუნებას, მაგრამ მაინც ჭირდები ჯერ ოჯახს და მაინც ვარ. ესე რაღაცნაირად შეჩვევა იცის ხო ალბათ მაინც ასე შეჩვევა არ იცის ახლა როცა ჭირდები შვილებს, შვილიშვილებს ოთხი შვილიშვილი გავზარდე აქედან და რომ მეტი უკან მოსახედი არა გაქვს ძალოვნებურად ითვენ და მუშაობ. მადლობა უფალს სამსახური მაქვს კარგი და არ გრძნობ თავს აი ისე როგორც ზოგიერთებს. ზოგიერთებს არ ცალაპარაკებენ ისეთ სამსახურებში მუშაობენ, მაგრამ მე უფალმა გადმომხედა და მადლობა უფალს. რავიც კარგ ხალხში ვარ და კმაყოფილი ვარ ძალიან. ძალიან კარგი. კიდე ერთ შეგახსენეთ, რომ ეხა ჩვენ ვიყავით ჯეოჯენის ოფისში და მადლობა მათ რომ გვაძლევენ საშუალებას, რომ ჩავწეროთ გადაცემები და გავაკეთოთ. ყველაზე რთული და მძიმე მაინც რა იყო და რა არის მაინც ემიგრაციაში? Ну, რთული ახლა ის არის, რომ ტოვებ შენს ახლობლებს, მოდიხარ, როგორ უნდა დაიმკვიდრო თავი, ადაპტაცია. 4 თვე მუშევარი ვიყავ, ენა არ იცი, ძალიან ძნელი ამ ბარიერის გადალახვა. კი. ახლა რუსული კი ვიცოდი, დავდიოდი სამსახურებზე, მაგრამ აი ხან რუსულად ლაპარაკობდი, ხან ქართულად და ბერძნის რას გააგებიებდი? ხან ხელებით. ხან ხელებით და ნუ საოცრება იყო, მაგრამ შევედი რუსულოვან ოჯახში პირველად, უენო რომ ვიყავი. ერთი წელი ვიმუშავე და ენა მაინც ვერ ვისწავლე, იმიტომ რომ რუსულად ლაპარაკობდით. და შემდეგ ვიყავი 8 წელი ვიმუშავე აცხაიმერ ბებიასთან. კარგი ხალხი იყო ისინიც, მაგრამ მერე გარდაიცვალა და ახლა კარგ ოჯახში ვარ, მადლობა უფალს. 8 წელი ვიყავი ძალიან აი ნუ როგორ რა გითხრათ, არ ვიცი. ეს აცხაიმერიანი დაავადება არის საშინელება. ვერაფერს ვერ გრძნობდა. ძალიან რთულია. ეს ყოფილი ჩემთვის. მაგრამ შევეგუე რა, ვეგუე. ხო, მესმის, კი ბატონო. რა შეეხება მუსიკალურ თემას, დედაენის დღეს დღეზე ვიყავ რუსული და იქ ნახეთ რომ ღეროდით. კინომუსიკის დღესთან დაკავშირებით რომ იყო იქაც ღეროდით და საიდან როგორ მოხდა? მაქს მე ვარ წარმოშობი წყალტუბოდან. მაქს მუსიკალური სკოლა დამთავრებული. ძალიან მიყვარდა სხვათა შორის მუსიკა და სულ მეუბნებოდა ჩემი სპეციალურ მასწავლებელი იზა თალაკვაძე იყო, რომ კონსერვატორიაში ჩამებარებია ისეთი მონაცემები მქონდა, მაგრამ ადრე დავოჯახდი და მადლობა უფალს კიდევ კარგი. ალბათ ასე იყო უფლის ნება. მაგრამ მე დავამთავრე მოსკოვის კვების ინჟინერ-ტექნოლოგია. მე და ჩერმეულა იქეთ წავედი. საბერძნეთში რომ ჩამოვედით, ჩერმეულა გარდაიცვალა 57 წლის ასაკში და აქ ვიყავი გაწევრიანებული ქართულ სახლში. ამ ქართული სახლიდან შემდეგ ჩვენი ხელმძღვანელი გახლავს ქალბატონი ქეთევან ხატიაშვილი, მაგნოლია ჩამოყალიბდა ვოკალური გუნდი და იქ მღერი ვარ. და სანამ ხო, და სანამ მაგნოლიაში დავიწყებდი სიმღერას, მანამდე ყავს ჩვენ კიდე არაჩვეულებრივი ხელოვანი ქალბატონი ქეთევან ძაძამია, რომელსაც
ვარდა ანსამბლი საპოვნელა და იქაც მღეროდი. ასე, იქეთაც ავარ, ვისაც ჭირდები და ხანაკეთ და ხელოვანი როცა ხარ ადამიანი, ესეც უნდა იყოს რა თქმა უნდა. აი, ვარ თაი ესე და მიკერძვებულად ერთად ვიდეს. მადლობა უფალს, მე მარიამმა შემომთავაზა ამ კინომუსიკაში და მოხვდი ასე თქვენთან. ამ კინომუსიკაში. კარგია, კარგი. ძალიან კარგი იყო, კარგი ღონისძიება იყო, კარგი შთაბეჭდილება დამჭა. თავარი კიდე რა არის, ცეთრო? აი ეს ყველაფერი რა ძნელიც არის, ემიგრანტობა, ხო? ვინც იცით, რა თქმა უნდა, ვინც აქ ხართ ემიგრაციაში, იცით ეს რა არის. ერთი ნათელი წერტილი როცა არის ის, რომ ან იმღერო, ან იცეკო და შენი ნიჭი გამოავლინო, რა ბედნიერება უცხო ქვეყანაში მითხოვდეს. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ბედნიერებაა და სხვა სამყაროზე ვიყავი გადართული, სულ სხვა პროფესია მქონდა. და ხა ჩემი მეუღლე კი იყო მომღერალი მოსკოვში, მღეროდა. მართლა? კი, ძალიან კარგი მომღერალი იყო, წყალტუბოს კოლორიტი გოგი თოფურია, სწავლობდი მოსკოვში. იქ დავამთავრებ, ცხოვრობდი მთელი 25 წელი. და მე ჩემმა ბიჭმა, ჩემი ბიჭი დაოჯახდა და რომ ჩამოვედით, მას შემდეგ არ წავსულა, 22 წელია მოსკოვში არ ყოფილა. ეხლა კიდე მითხოვეთ ესეთი ამბებია. ორი კარგი მოგონებები მაქვს. ქედან შემორჩენილი. აქაურ ემიგრაციის პერიოდში რაც გამოერთ მაგალითად, აი არის ისეთი მომენტები რაც მაგალითად ცოტა სახალისოდ გახსენდებათ, აი რაც პატარ-პატარა კურიოზებივით მაგალითად რაღაცები გექნებათ გადახტენილი. ბებია ჩემი მეუბნება ერთხელ ის მომეციო. ფსომიო და რა ვიცი ახლა მე რა იყო ფსომი და ვიცი. ვაიმე საოცრება იყო. მივეცი მის ნაჭერი ფსომი. ხო, ხო და ეს ვარაო კაცო, ფსომი მინდაო, ფსომიო და მე კიდე ფსომი მეგონა. ანუ ძირითადად მაინც ენასთან დაკავშირებული არის. ძალიან, ესე იგი, ნუ მალე ავითვისე, იმიტომ რომ ვინაც რუსული იცის, უფრო ადვილად ითვისებს ენას. რაღაც ჩემი აზრით ასე მგონია. ყველაზე მეტად რას ნანობთ? რას ნანობ, ვიცი თორნიკე, აი იმას ნანობ, რომ ფულით ყველაფერი არ განისაზღვრება. იმას ნანობ, რომ დაიზარდა ამ ხელა შვილიშვილები და იმათმა ჩემი სითბო და სიყვარული არიცი. აი ამას ნანობ. მხოლოდ მესენჯერით, ხო? აბა რა, ესე იგი ვერ მომინელებია ეს და ამ დაკარგულ წლებს ვერ დაიბრუნებ ვერასდროს. აი იმ ხელა ბავშვები არიან, აგარ 19 წლის ერთი შვილიშვილი, მეორე 16 წლის, მესამე 17, 14 და ორი წლის იყო რომ დავტო. იმათი სითბო მოფერება, აი ამას ნანობ, რომ რა გავაკეთე. მაგრამ ასე ჭირდებოდა ალბათ, ასე იყო უფლისნება. ბევრი რამ შევიძინე, მაგრამ ვერ გადაწონის ის შენაძე. ხო, ეს ადამიანური. ვერა, ვერ გადაწონის ის სითბოს, სიყვარულს, სულ სხვა ეს. ძალიან ძნელია. ძალიან ძნელია ემიგრანტობა და არავის არ უსურვებ მე ამ დედას, ამ ბებიას, ამ ცოლ-ქმარს. მე თუ ისეთი გაბწინებული საქართველო ქონოდეს, რომ ყველა ჩვენ ოჯახებში ერთად ყოფილიყავით, დაქსაქსულები ვართ, ეს არ არის ცხოვრება. კი ბატონო, სამწუხაროა. ჩემი ბიჭი იტალიაში ძალი, იტალიაში მიაგერ, ბავშვები თბილისში, ეს ცხოვრება არ არის. ჩემი გიორგი ფეხბურთელია, დინამოს ფეხბურთელი. ო, ვა. ძალიან კარგი. ნატალიკო კიდე ხელბურთელი და ასე. რა გენატრებათ ყველაზე მეტად საქართველოს? ჩემი საქართველო, ჩემი მიწა-წყალი, ჩემი სახლის კედლებიც მენატრებათ უდამიჯერებით. ამ 15 წლის მანძილზე ერთხელ ვიყავი ჩასული საქართველოში. 2015 წელს. საბუთი რომ გავაკეთე და ვერ წარმოვიდგენ, თორნიკე ეს 10 დღე ისე გავიდა. უცებ. ისე უცებ გაფრინდა. ესე იგი სიკვდილი მერჩია აქეთ დაბრუნებას, მაგრამ მეტი გზა არ იყო. მენატრება როგორ ამენატრება? ჩვენი ქართული მაინც სხვა საქართველოში. მეები, რა ვიცი, ყველანი მენატრება აბსოლუტურად. და ალბათ 1-2 წელიწადი გავჩერდები და წავალ მე. ღმერთმა გისმინოს, კაცო, ღმერთმა გისმინოს. სამარისია უკვე, იმიტომ რომ როდემდე? წლებშიც როგორ ადამიანი უფრო მეტად ძნელია. აბა და ეხლა ასაკიც მაინც თავისაშვება და
Raga dacrcenia, raga, ra, este scoreba. Ce-a fost cu filiul? Honda, da, bavșim scunda. Da, i-a arept metat. Vince Apireps, a ce ceamus mas, magalitat. An, emigrația este asta. Ai locul să am de înscris emigrate. Ra ce eu spui semit. Nu e ha, mi-e gust, urat, argam, mi-e des magram, mi-e mai insurce dirom. Ardat omon, strâni, sacartrelo, ojahi. Dar da, exaxon, ai ce robert, ase, da, exaxule, bi. Ciubia e un enig, imgaci rubași, vidria e a caset opași. Mema galta da ma succede. Da, mai ai tu gada scute să ai rogul în șemza, n-am istu șemza, dar șemza sunt da mine, emigrantul istu. Magalita. Rai mi herhevi, ari ma chestu. Aragonia. Tu gada scoada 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 Da, ăla e post tavis mițat spalze. Am gad musa hedida, mi-a să picrup. Ca să gebie. Asta am dat vas lupt, e tu ești un hidrogicat, rasa pireptă, rogura pireptă, muzica lui Spero și chedia pireptă, ora ceața e rot, da, pireptă, ora gagzeot. Tu ești asta. Da, pireptă, gagzeot, frat, cum am dat gege. Zalian gagisem zonele cu ars. Câteva hati așa, vikedați, câteva zazamie, dar pe vreme gege mi-a fost asta holida. Calva Horcielit, Minda Chavcero, clipi, Calva Tonilia Petriașului, Slexe, Dauțere, Singer, Nape Hurebita. Anu muzica tu când ați reț, tu? Muzica mea Dauțere, Anu muzica să ați reț. Lia Petriașului, da, Minda Rom Chavcero, clipi, ce mi sunt William. Rom Dam, ce s-a maxolut? Emigrantii, oceanii, negobari, omul zda și uite, lui Rita. Da, ai imas vela para ca ai putut da uite, cai tisha, da mă cu da. Anu este, s-a scăldat sau vrei putut tu? Da, ho, imara, ara messenger. Messenger. Da, imas un telegrame, un tiro de da, is n-a pe pure bi, tan tito mă vida, iți es compoziția mă vida, tau isit. Asta s-a uli. Da, mere max, urmează ce ați avut visarși. Magram, mi dau proc argat gada, mi gode să mă xorot. Natelși am opus, dam ces mai ins. Hatuna și au gulize să au schide, da țărili ca argi lexi, știle vi stiria. Hatuna și au gulize, brita, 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 Cum ai văzut miculet, metri, ce mezele, barogor, ce mezele, barogor? Hai, hai. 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 Cu un gurze migulet cu ala naiga. Met asemem, kilocapt Georgobas. Wow, wow, wow. Am sa ciucrede. Este mirti, trebuie bevri arapeni araris. Salian didi madloba. Eskidem. Moțami. Aha, ah, mai ți busic asta la hos. Rat cma un, da? Salian didi madloba. Ugurme si madloba. Bravo, Georgobas, da, ești țarit. Salian didi madloba, tu când s-a stăt, țari harit, țari harit. Ehla, uprometati sa ubrabero, a ese, ctame mi mi-am stăt. Da, ești rașoași, vez, Georgoba, e cu da, când țari ali, rogo, da, mă suli, mami. Kiba, tu. Ugurme si madloba. Unde da, vilo, tu. Argat zanemă. Sitima, uzed mazev smodiri,
Să-ți